მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ, გავაგრძელოთ TikTok-ის შეკითხვების განხილვა. ცარიელი შპრიცი სასიკვდილო იარაღიაო, ვიღაცამ იხუმრა, ხო, ნუ თუ არ შეუშვებს სისხლში, რა თქმა უნდა, გამოდის იარაღი. დიდი რაოდენობით, თორემ მცირე რაოდენობით, როცა შედის ხოლმე აცრების დროს, შეიძლება მოხდეს ძალიან მცირე რაოდენობით ჰაერი. სისხლში ეგ არაფერი არ არის და არაფერი არ მოსდის მაგით ადამიანს. მაგრამ თუ დიდი რაოდენობით მოხდება, მაშინ შეიძლება აეროვანი ემბოლია გამოიწვიოს. მე რომ კლავს შენი გამოხედვა იციო, ვიღაც მწერს. ხო, მადლობა. თუ თინეიჯერი ხარ, გაგივლის ძალიან მარტივად ეგ ამბავი. მაგას ქვია სხვა შორის კრაში წამოვიდა მაგედან. ანუ ადრე იყო, რომ ადრე კი არა, ყოველთვის იყო, მაგრამ აი თინეიჯერებს ემართებათ ხოლმე, რომ ვიღაცა, ვისაც ფიქრობენ, რომ რაღაც კუთხი შეიძლება, შეიძლება საერთოდ არ იყოს მაგარი ის ტიპი და შეიძლება საერთოდ არ იყოს სამაგალითო, მაგრამ ფიქრობენ ხოლმე, რომ აი სამაგალითო ადამიანია, მოსწონთ, შეიძლება საერთოდ არ იყოს ასევე ლამაზი ან ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ რაღაც ნიშნით შეიძლება მოეწონოთ და ძალიან მოეწონოთ და რაღაც კუმირისავით გახდეს მათი. და აი მას შეერქვა თავიდან კრაში, სხვათა შორის, ანუ კრაში იყო ხოლმე, გოგონებს, უფროს კლასელი გოგონები რომ მოსწონდათ ხოლმე და ცდილობდნენ რომ მიებაძათ და რაღაცა, მაგას ეძახდნენ კრაშს. და ნუ მე ახლა ჩვენ კი ვიცით რა გაგებით გამოიყენება დღეს კრაში, შეიცვალა რეალურად დასახელება, თუმცა წამოვიდა მაგედა. როცა ინტერნეტში ვატარებთ დიდ დროს, თვალები რატო სისხლიანდებაო? ინტერნეტზე არა, ამან საქმე არის, როცა უყურებ დიდხანს ეკრანს. ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი არის, რომ იღლება თვალები, მეორე არის, რომ გამოშრება კონუქტივა და ანთებითი პროცესი ვითარდება და ანთებითი პროცესი ყოველთვის ახლავს თან ეგეთი რაღაცები, რომ გამოშრება ბაქტერიები ან ვირუსები და ან ორივე ერთად იწყებს გამრავლებას და იმუნური სტატუსის უსწრდება ზოგადად გამოშრობასთან ერთად, იმიტომ რომ ცრემლი იცავს და ატენიანებს თვალს. აი ეს მექანიზმი როცა მოიხსნება ხოლმე, შემდეგ უკვე ადვილად ვითარდება ინფექცია და წითლდება თვალები, წვის შეგრძნება, ტკივილი შეგრძნება და ამავდროულად ამას ემატება რა თქმა უნდა თვალების კუნთების გადაღლა, თვალების გადაღლა. შესაბამისად ძალიან დიდი დროის გატარება არა რეკომენდირებული და ჯობია რომ 40 წუთში, ყოველ 40 წუთში დაახლოებით 20 წუთი მოცილდეთ კომპიუტერს. თუ პატარა ბავშვები ხართ, მითუმეტეს, ძალიან ცოტა დრო უნდა გაატაროთ, მაგალითად რეკომენდირებულია ბავშვებისთვის მხოლოდ 2 საათი. 2 წლამდე ბავშვებისთვის საერთოდ არ შეიძლება კომპიუტერი და ტელეფონი. და აი ცოტა დიდებისთვის, ხო, 2 საათი დღის განმავლობაში. და თუ კი გიწევთ მუშაობა და ზრდასრულ ადამიანზე მაქვს საუბარი, გიწევთ კომპიუტერზე მუშაობა, 40 წუთი რო იმუშავებთ, 20 წუთი დაისვენეთ და დაასვენეთ თვალები. ჭორფლები როგორ უჩდება ადამიან ხალხს? მაქვს ვიდეო ჭორფლებზე, ანუ არაფერი არ არის აბსოლუტურად პათოლოგიური, პათოლოგიათაც კი არ მიიჩნევა ასე, რომ არ არის ეგ ასაღელვებელი არც მომავალში, ანუ ან გადაგვარება ან რაღაც ეგეთები არ ემუქრება. მაქვს ვიდეო და მოუსმინე თუ გინდა დეტალურად. რა მოხდება თუ შპრიცით ვენაში წყალს შეუშვებთო? გააჩნია როგორი იქნება ეს წყალი. თუ ეს წყალი იქნება სტერილური და ნორმალური, ანუ არ იქნება ბაქტერიებით ინფიცირებული ან სხვა კონტამინირებული სხვა მავნე ნივთიერებებით, მაშინ არაფერი არ მოვა ადამიანს. და თუ იქნება, თუ არ და შეიძლება ინფექცია შეიტანო ადამიანში და მოკლა ამით ადამიანი, ესეც შესაძლებელია. გააჩნია რა არის წყალში და როგორია ეს წყალი. ხო, აი გადასხმებს რო აკეთებენ ხოლმე, ხო, ფიზიოლოგიურით, ხო, რა არის მარილიანი წყალია, მეტი არაფერი არ აქვს ფიზიოლოგიური, ხო? არაფერი არ მოსდის ადამიანს, ეგ არაა პრობლემა. პრობლემა არის თუ ის წყალი კონტამინირებულია რამე ბაქტერიებით ან სიბინძურით მოკლედ. ჯამში ეს სიბინძურე მაინც ბაქტერიებამდე დადის ხოლმე, რა ხა მიწას თუ ჩაყრი და რაღაც ესეთ
არ ნივთიერებებს, მაგაზე აღარა საუბარი. მაზელს როგორ უშველოთო? მაზელს ვერაფრით ვერ უშველი, გარდა იმისა, რომ დრო, ან დროსთან ერთად გაქრება და გაივლის, უბრალოდ დაჭვისვა აღარ უნდა მისცე იმ ადგილს. ჭამის დროს წყლის დაყოლებაზე ისაუბრე გთხოვო. ანუ წყალი ზოგადად იცით, რომ არის გამხსნელი, აზავებს ყველაფერს, მათ შორის აზავებს ყველაფერს აბსოლუტურად არ აზავებს, რა თქმა უნდა, პირობითი ნათქვამია, მაგრამ ყოველდღიურობაში ეგრეა. აზავებს კუჭის წვენს და ამ მხრივ არის ცუდი. მაგრამ მაგალითად კვებამდე ერთი ჭიქა წყლის დალევა არ არის ცუდი და რეკომენდირებულიც არის, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც ბევრს ჭამს, იმიტომ რომ სისაფსის შეგრძნება გამოიწვიოს. და წყალი ასევე საჭიროა ორგანიზმისთვის, ასე რომ რაღაც კატასტროფა არ მოხდება მაგით, მაგრამ თუ ჩვევა გაქვს, რომ მუდმივად წყალს აყოლებს საჭმელს, არა, რა თქმა უნდა, სასურველი. ხო, და მეორე კომპონენტია კიდე აქვს, რომ მაგალითად ჭამს ცხელ საჭმელს და აყოლებს ცივ წყალს, კბილებისთვის არის ძალიან ცუდი. ანუ ესეთ გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ძალიან ადვილად შეიძლება დააზიანოს ამან კბილი, ისე რომ მთელი ცხოვრება პრობლემა შეგიქმნას ამ. ასე რომ ჯამურად არ არის რეკომენდირებული, რომ მაინც და მაინც წყალი მიაყოლო, თუ შეგიძლია, რომ კვებამდე ან კვების მერე დალიო, ჯობია. მაგრამ თუ ძალიან გინდა, ეხლა რა ვთქვით. ეს კაცი მე მგონი ერთ-ერთი ადამიანია, ვისაც ერთი ჰეითერიც არ ყავსო. ყავს სხვათაშორის, მიწერენ ხოლმე ცუდ რაღაცებს. მაგრამ არ ფიქრობ ეხლა მაგაზე, რავი, იყვნენ რა, რას მიშლიან. ანუ რო დავიძინო დამეძინება, ხო, და მე სიზმარს ნახავო. ხო, თუ დაიძინებ დაგეძინება. ადამიანები მუდმივად ნახულობენ სიზმარს. დღის განმავლობაში ადამიანი ბევრ სიზმარს ნახულობს, 5-ზე მეტს. ღამის განმავლობაში, უბრალოდ ძილის განმავლობაში. სიზმარი არის REM ძილის ფაზაში და ეს სიზმარი ზოგი გრძელდება 9 საათსაც გააჩნია. უბრალოდ არ ახსოვს ადამიანს და გონია, რომ სიზმრები არის სიზმრება. თუმცა განსაკუთრებით, ანუ ერთი შანსი, რომ ნაკლები სიზმარი დაესიზმროს ადამიანს არის, ანუ თავიდან უფრო ღრმა ძილია ხოლმე და ძალიან ცოტა ხანს თუ დაიძინებს, მაგალითად 2 საათს მარტო, ხო, შეიძლება ვერ მოასწროს, რომ სიზმრები დაესიზმროს. მარა თუ 7-8 საათი ძინავს ჩვეულებრივ, მაშინ რა თქმა უნდა დაესიზმრება სიზმარი. თან არა ერთი და თან არა მოკლე, ანუ ის ტყუილია, რომ ამბობენ ხოლმე 5 წამი გრძელდება სიზმარიო, არ არის ეგრე. ცრემლი რა არისო? ცრემლი საცრემლე ჯირკვლებში წარმოიქმნება. ეგ ყველაფერი ზოგადად, ანუ სითხე ნებისმიერი, რაც მიიღება ადამიანის ორგანიზმში, მიიღება სისხლისგან. ანუ სისხლი, სითხე წარმოიქმნება, ანუ იფილტრება და ამ სითხეს ემატება მარილები და ეგ არის, ანუ ცრემლის ეგ არის და ემატება ასევე ფერმენტები. რა მოხდება თუ მადლს ვიზავ ქვაზე დავდებ და გავივლი? ხო, რა ვიცი, უნდა იმას ხნა ცადო, ეგ ცადო და შეიძლება დაგიბრუნდეს კარგად. Google-ისგან არაფრით განსხვავდება, სად მუშაობ? ბევრჯერ მაქვს ესენი მოყოლილი, რა პროფესიის ვარ, სად მუშაობ. სამედიცინო განათლება მაქვს, ფარმაცევტულ კომპანიაში მუშაობ, ასევე YouTuber-ი ვარ, TikToker-იც ვარ. ხო, აი ეგ არის ჩემი ძირითადი, რასაც ვაკეთებ. რა სიტყვი ჯოლოღუა ნინოზეო? ძალიან კაი გოგოა სხვათაშორის. ვუყურებ ხოლმე მის ვიდეოებს და კაის მეს ვერაფერს ვერ ვიტყვი. გავაკეთებ კიდევაც მასზე ვიდეოს. ძალიან კაი გოგოა, რა ვიცი, ხშირად ვუყურებ ხოლმე თან მისი ვიდეოები და მომწონს ზოგადად ადამიანები, როცა თავის კონტენტს არაგებენ ხოლმე ინტრიგებზე, სხვების დაცინვაზე და შემდგან მართლა როცა თუნდაც ცეკვავდეს ადამიანი, თავისას როცა აკეთებს და თვითონ აკეთებს და
ანუ სხვის კრიტიკაზე და სხვის დაცინვაზე არაგებს, ეგ უკვე ძალიან კაია და შესაბამისად პრობლემა არაა. ტრომპს გამოიწვევს, სისხლს არ გაატარებსო, რაზე საუბარი ვერ მივხვდი. შეიძლება ჰაერი რო შეუშვათ სისხლშიო მაგას ამბობს, მაგრამ ეგ არის ემბოლია, ხო? აეროვანი ემბოლია ქვია მაგას, ანუ თრომბი სხვა რამეა. თრომბი არის, როცა თრომბოციტების აგრეგაცია ხდება და შედედება და მაგით წარმოიქმნება. თმა სწრაფად როგორ გავიზარდოთო, ვერ გაიზრდი სწრაფად თმას, ანუ არ არის ეფექტური და უსაფრთხო საშუალებები თმის გასაზრდელად. დამხმარედ შეგვიძლია გამოვიყენოთ ცილების მიღება, ასევე ვიტამინები, ე ვიტამინი, ა ვიტამინი, ესენი დაეხმარება, მაგრამ რო თქვა რომ რაღაცა ძალიან დიდი სისწრაფით გაიზრდება თმები, ესე არ არის. ხო, არის რაღაც პრეპარატები, მაგრამ მათი უსაფრთხოება არ არის ისეთი და ეფექტურობა სხვათა შორის არ არის ისეთი კარგი, რომ ღირდეს. განგრენაც ხო შეიძლება, ხო შეიძლება ძმა გამოიწვიოსო. განგრენა არის ნეკროზი უკვე კი, ანუ როცა სისხლის მიმოქცევა წყდება სადმე, შემდეგ უკვე კვდება ის უბანი და იქ თუ იწყება ხოლმე ანაერობული ბაქტერიების გამრავლება, ეგ არის განგრენა. ანუ შეიძლება რა თქმა უნდა გამოიწვიოს განგრენაც. გაჩნია სად მოხდება ეს აეროვანი ემბოლია, მაგას აქვს მნიშვნელობა. მადლობა დიდი. ხო, ბუასილზე რა სიტყვიო? ლარიკოზული ვენების გაგანიერება, მაგაზე ცალკე გავაკეთებ ხა, ეს ფორმატი ძნელია ის, რომ იმაზე რომ თვითონ კლიენტ დავადება, რომელიც უნდა აიღწეროს თავის ყველაფრით და ამ შემთხვევაში გავაკეთებ ცალკე ჯობია. ინსულტი რა შუაშია? ინსულტი იმ შუაშია, რომ თუ აეროვანი ემბოლია მოხდა თავის ტვინში, გამოიწვევს ინსულტს. ანუ დანეკროზდება თავის ტვინის ის უბანი, რომელსაც შეუწყდება სისხლის მიმოქცევა. აი კარგი. კოვიდის ვაქცინას ვენდოთო? რა თქმა უნდა, უნდა ვენდოთ. არც გვაქვს სხვა გზა, მაგრამ რომ გქონდეს სხვა გზა, ნამდვილად ყველანაირად გამართლებულია კოვიდის ვაქცინის მიღება. არის ამაზე უსაფრთხოების კვლევები, ეფექტურობის კვლევები, შესაბამისად რატომაც არა. შენი აზრით სიზმრები ხდებაო? თუ დაემთხვა, ისე თუ დაემთხვა ხდება, მაგრამ ის რომ რაღაცა დაისიზმრო და მე ის ახდეს ნაკლებად. ნუ არის ისეთი სიზმრები, რომელიც შეიძლება აიხდინო. ეგ არაა პრობლემა. მაგრამ ის რომ პირდაპირ კორელაცია ქონდეს მომავალთან ნაკლებად. ამბობენ რომ ზეს უმძირე დიხანია და ცუდად მოქმედებსო და სიცრუე თუ რეალობაო. სიმართლე რო გითხრა, კვლევები მაგაზე რო დიხანიაზე როგორ მოქმედებს, ისეთი ცნობილი არაა, მაგრამ არის ძლიერი ალერგენი ზოგადად მზესუმზირა და აი ეს ალერგენები ბრონქოკონსტრიქციას იწვევენ და აი მაგ კუთხით შეიძლება თუ ხშირა ჭამს ადამიანი გაუარესოს, რასაც დიხანიას ეძახით, ეგ შესაძლებელია. მაგრამ რო თქვათ რომ რაღაც კვლევები არის, რომელსაც დასტურდება რომ პირდაპირ კორელაცია არსებობს მზესუმზირის მიღებასა და სუნთქვის უკმარისობას შორის, ეგრე არა. მოკდა ადამიანზე არ ითქმის, მოკდა ცხოველზეა და ადამიანი გარდაიცვალაო. ხო, ნუ ეგ რწმენის საკითხია, ხა შენ თუ გინდა ესე თქვი, თუ გინდა ისე თქვი. ფაქტი არის, რომ ადამიანი მოკდა და იწერება ხოლმე სიკვდილის დრო, მაგალითად, ხო? როცა შედგება შესაბამისი იწერება სერტიფიკატი სიკვდილის, იწერება სიკვდილის დრო, ხო, იქ გარდაცვალების დრო არა. შეიძლება გარდაცვალებას ჩაწეროთ ვიღაცამ, უფრო რწმენის ამბავია ეგ რა, სინამდვილეში რწმენის ამბავია. ასე რომ მაგას ვერ მიუდგები იმით. ორივე ერთი და იგივეა.
ეგ დანარჩენი ინტერპრეტაციის ამბავია. განათლების სისტემაზე რას ფიქრობ? გულისხმობ, რომ ორიანებს რო წერენ, მერე მაგის გამო კლასში რჩებიან, მერე გამოცდებს ვერ აბარებენ და თან სულ მოტივაციას რო გიხშობენო. ხო, ეს რთული საკითხია, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ადამიანების გადასაწყვეტი, რა ფორმის განათლებას მიიღებენ და რა ფორმატით მიიღებენ განათლებას. და ამას არ უნდა წყვეტავდეს სახელმწიფო, მაგრამ ვინაიდან ამ რეალობაში ვცხოვრობთ, ნუ გვიწევს ამის მიღება, ეს არის და რაც არის იმ თამაშის წესებიდან გამოდიხარ მან. აი კლასში ჩარჩენის და რაღაც ეგეთების მომხრე არა ვარ, იმიტომ რომ მე არ მინახია, რომ კლასში ჩარჩენის, ნუ ვინც ჩარჩება და სულ ესე არის ხოლმე, ეგრე მიდიან, ვინც სწავლობს კიდე მაინც სწავლობენ, ასე რომ ეგ არ მგონია კაი ბერკეტი იყოს იმისთვის, რომ ადამიანს სწავლა დააწყებინო. ცილების და ლეიკოციტების მომატება საშიშია თუ არაო? სად ამბობთ, სისხლში თუ შარდში? თუმცა ზოგადად ნუანტების ნიშანია, მაგრამ შეიძლება ამბობთ შარდში, იქაც ანთების ნიშანია. სერდასრულ ასაკში ხშირი ოფლიანობა რამდენად საშიშიაო? გაჩნია ოფლიანობას და შეიძლება ახასიათებდეს ენდოკრინულ დარღვევებს, შეიძლება ახასიათებდეს ინფექციას, შეიძლება ახასიათებდეს სხვადასხვა დაავადებებს. ანუ უნდა გამოიკვლიოთ, თუ ბავშვობიდან ეგრე ხარ და სულ ეგრე ხარ, მაშინ ეგ სავარაუდოდ არაფერია, თუმცა სასურველია, რომ ფარისებრი ჯირკვალი მაინც გამოიკვლიოთ ყველა შემთხვევაში. კორონას აცრაზე რას ფიქრობო? ყველა სათვალიანი ადამიანი ჭკვიანიაო, აი შენი აზრით? ანევრიზმა ტვინში საშიშიაო? გაჩნია ანევრიზმას, ზოგადად ანევრიზმა საშიშია ტვინში მით უმეტეს, მაგრამ გაჩნია კიდე ანევრიზმას, არის ზოგი ანევრიზმა, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება ქონდეს ადამიანს და ვერც გაიგოს, მაგრამ ყოველთვის ატარებს ანევრიზმა რისკს, განსაკუთრებით ცოტა დიდი ანევრიზმები თუ არ და გართულებული, ყოველთვის ატარებს ის რისკს. პირველ ადგილზე მომაკვდინებელ დაავადებებს შორის რომელიაო? რას გულისხმობ მომაკვდინებელ დაავადებებში გააჩნია? ანუ ყველაზე ადვილად რომელი დაავადება კლავს? სიმსივნეები არის ძალიან აგრესიული სიმსივნეები, რომელიც ძალიან ადვილად კლავს. ინფექციები ასევე შეიძლება რამდენიმე დღეში მოკლას ადამიანს, თუ არ მკურნალე ინფექციამ. თუ იმას გულისხმობ, თქვათ, ყველაზე მეტი ადამიანი რით იკვდება გულ-სისხლძარღვთა დაავადებებით, სიმსივნეებით, ფილტვების დაავადებებით? ანუ გააჩნია რას გულისხმობ ყველაზე მომაკვდინებელ დაავადებაში. ზოგადად აი აგრესიული ინფექციები შეიძლება თვითონ, მაგალითად სტაფილოკოკი, ხო, რომელიც კანზე ჩვეულებრივ ბინადრობს ნორმალურ შემთხვევაში, არაფერს არ იწოვდეს, მაგრამ თუ მოხვდა სისხლში და ხელსაყრელი პირობები შეექმნა, შეიძლება მოკლას ადამიანი. ასე რომ გააჩნია მდგომარეობას, გააჩნია ინფექციას და სიმსივნეები, აი უიმედოდ აგრესიულს თუ გულისხმობ, ეგ არის სიმსივნეები, აგრესიული სიმსივნეები არის, რომელსაც ვერაფერს ვერ შველია. ჩემი შვილი 4 თვის იყო კლინიკაში პრაქტიკანტმა, ლამის ნახევარი შპრიცი ჰაერი შეუშვა, რომ არ მეკივლა, ამდენი არ ვიცოდი, მაგრამ ვიცოდი, რომ არ შეიძლებოდა. ხო, არ შეიძლება, რა თქმა უნდა.
ერთხელ ვენიდან სისხლს მიღებდნენ და უცებ გასკდა ის რაღაც და გაასხა სისხლმა თავბრუსხვევა დამეწყო თავის ტკივილი შეგეშინდაო არა და არ შემშინებია რა გასკდა ან რაზე ამბობთ ვენა და სისხლთან დაგეწყოთ შეიძლება კი და თავბრუსხვევაც იქნებოდა რა თქმა უნდა როცა ადამიანი ჩქარა კარგავს სისხლს იქ არის თავბრუსხვევა და სისუსტე სუნთქვა როცა გიჭირს რა უნდა გავაკეთო გააჩნია რა არის მიზეზი სუნთქვის გაჭირვების ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას იმიტომ რომ შეიძლება იყოს ფილტვების ქრონიკული დაავადება ბრონქების შეიძლება იყოს ინფექცია შეიძლება უბრალოდ გაცებული იყოს ადამიანი და მაგ დროსაც შეიძლება მომენტალურად სუნთქვის გაძნელებას გრძნობდეს ანუ გააჩნია ინტენსივობას გააჩნია ხანგრძლივობას გააჩნია გააჩნია ყველაფერს მოკლედ ანუ კონტექსტს გააჩნია ჰაერი რო გადაგცდეს რა მოხდებაო ჰაერი რო გადაგცდეს რას გულისხმობთ ანუ რო ჩაყლაპოს ადამიანმა ჰაერი არაფერი არ მოხდება ამოაბოყინებს იმ ჰაერს ჰაერის გადაცდომაში სანდო გადაგცდეს ანუ სასულეში და ბრონქებში ისე ჩადის ჰაერი შესაბამისად ვერ გადაგცდება ეგ შეიძლება საჭმელი გადაგცდეს ეგ ცუდია შენი აზრით მხოლოდ სირბილი წონაში დაკლების კარგი საშუალებაა თან პანდემიის პირობებში დარბაზის უქონლობის გამო სირბილი კარგი საშუალებაა ზოგადად და ძალიან კაი საშუალებაა მაგრამ მხოლოდ სირბილი არ არის საკმარისი აუცილებელია კალორიების დეფიციტი შეიქმნა რომ ნაკლები კალორია მიიღო ესეთ შემთხვევაში დაიკლებს წონაში მარტო სირბილით ახლა ადამიანი თუ ძალიან ბევრ შეჭამს მარტო სირბილი ძალიან ცოტა კალორია წვავს ან ძალიან ცოტას არ წვავს ჯამში ძალიან კაია მეტაბოლიზმს აჩქარებს ხანგრძლივადაც და მთელი დღე მაგრამ მარტო სირბილით ვერ დაიკლებს ადამიანი წონაში მძიმე წონებით ვარჯიში სიმაღლეში ძდას ხელსუშლის ანუ თუ ხერხემას დიდი დატვირთვა მიადგა და ხერხემის დეფორმაცია გამოიწვია რა თქმა უნდა ხელსუშლის ეს იყო დღეისთვის მადლობა რომ მისმენთ მადლობა რომ გაინტერესებთ თუ მოგწონთ ჩემი არხი და ლაიქეთ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები ასევე დალაიქეთ და გამოწერეთ არხი მადლობა ყურადღებისთვის